დაკრძალვას და მათ ჩანაცვლებას ევროკავშირის სტანდარტებთან შესაბამისი ბიოდეგრადირებადი პარკებით, ქაღალდის პარკებით, მრავალჯერადი გამოყენების პარკებით და ჩანთებით. ეს ჩანაცვლება საქართველოს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ერთ-ერთი ვალდებულებაა, როგორც შენ უკვე თქვი, გიგა. ანუ პროექტი, რომელიც მზადება ბოლო ეტაპი გადის დასამტკიცებლად საქართველოს პარლამენტის მიმდინარე წლის ბოლომდე წარედგინება, შესაბამისად წარმოვლებს პოლიეთილენის ცელოფნების ბიოდეგრადირებადი ანუ ხსნადი პარკებით ჩანაცვლება მოუწევთ. გვინდა შემოგთავაზოთ ვიდეო რგოლი, რომელიც გარემოს დაცვის სამინისტროს სოციალური კამპანიის ფარგლებშია დამზადებული ჰეშტეგით ეს მარტივია დაიცავი გარემო. შემდეგ კი სტუმართან ერთად გავამართლოთ საუბარს. გარემოს დანაგვიანება იჯება კანონით. 2 კილოგრამამდე მუნიციპალური ნარჩენებით გარემოს დანაგვიანება 80 ლარი. 2 კილოგრამი ან მეტი ოდენობის მუნიციპალური ნარჩენებით გარემოს დანაგვიანება ფიზიკური პირი 150 ლარი, იურიდიული პირი 500 ლარი. საინტერესო ვიდეო რგოლი იყო, ბიძინა გუჯაბიძეს ვიხილეთ. კი ბატონო, ჩვენი სტუმარია გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე ქალბატონი ეკატერინე გრიგალავა. მოგესალმებით ქალბატონი. მოგესალმებით. ძალიან საინტერესო ინიციატივაა. ჩვენ უკვე ვიცით, რომ ევროკავშირმა დაგვავალა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამის ფარგლებში ხდება, თუმცა ეს სოციალური კამპანია მანამდეც დაწყებული იყო, რომელიც ახლა ვიხილეთ. რა ეტაპზეა ახლა საქმე და ვიცით, რომ რაღაცა ცვლილება გვაქვს არა პარლამენტში, არამედ მთავრობის. ხო, უბრალოდ მცირე ტექნიკური შესწორება მინდა თქვენს უკვე ნათქვამ ფრაზას გავუკეთო, რომ ეს არ იქნება პარლამენტის დადგენილი, ეს საკითხი სავარაუდოდ დარეგულირდება მთავრობის დადგენილების ფორმით. ჩვენ უკვე დადგენილების პროექტი შემუშავებული გვაქვს, ასევე დაახლოებით 10 დღის წინ მქონდა შეკრება პოლიეთილენის პლასტიკის პარკების მწარმოებელი კომპანიების წარმომადგენლებთან, ასევე მსხვილი სავაჭრო ობიექტების წარმომადგენლებთან, რათა განგვეხილა ეს დადგენილების პროექტი მათთან, გაგვეცნო მათთვის ეს შესაძლო შეზღუდვები და მოგვესწრინა მათი შეხედულებები, იდეები თუ კითხვები, რაც მათ გაუჩნდებოდა ამ მიმართულებით. მინდა აღვნიშნო, რომ საკმაოდ კონსტრუქციულად იქნა მიღებული ეს წინადადება. ჩვენ რა თქმა უნდა მათი მოსაზრებები ძალიან ყურადღებით მოვისმინეთ და აუცილებლად გავითვალისწინებთ იმ ვარიანტში, პროექტის იმ ვარიანტში, რომელიც შევა მთავრობაზე დასამტკიცებლად. რაც შეეხება თვითონ აკრძალვას, იგულისხმება რა თქმა უნდა ეტაპობრივი აკრძალვა პარკების, პლასტიკის პარკების 1 სექტემბრიდან გვინდა აიკრძალოს 10 მიკრონზე. მიკრონი არის ერთეული, რომელთაც იზომება პარკის სისქე. 10 მიკრონზე ნაკლები სისქის მქონე პარკების გამოყენება, რეალიზაცია, იმპორტი და გამოყენება, რა თქმა უნდა, ხოლო 1 იანვრიდან, 2018 წლის 1 იანვრიდან უკვე 15 მიკრონზე ნაკლები პარკების გამოყენება, ასევე ეს აკრძალვა ეხება ოქსოდეგრადირებას. მზად არიან კომპანიები, ვინც პოლიეთილენის პარკებს აწარმოებენ საქართველოში, რომ გადაიარაღება მოახდინონ და გამოიყენონ ის სტანდარტები, რა სტანდარტების დადირება 1 სექტემბრიდან. ამ შეზღუდვას არ დასჭირდება არანაირი გადაიარაღება, უბრალოდ აიკრძალება წარმოება იმ პარკების, რომლებიც არის ძალიან სუბუქი ფრაქციის, ანუ აქ ლაპარაკი გვაქვს იმ პარკებზე, რომლებიც ადვილად დაფრინავს აერში, რჩება ხეებზე და შემდეგ გვითქმის როგორც ესთეტიკურ დისკომფორტს, ასევე ძალიან უარყოფითი ცუდი მავნე გავლენა აქვს გარემოზე, ბუნებაზე, ცხოველებზე, ფრინველებზე, ფლორაზე, ფაუნაზე და ყველაფერზე ჩვენს გარშემო. ასე რომ ამათ რაიმე განსაკუთრებული ტექნიკური მობილიზაცია ამ კუთხით არ დასჭირდება. ჩვენთან ერთად გვინდა ერთ საინტერესო რეპორტაჟი ვიხილოთ. ჩვენი ჟურნალისტი გიორგი ველაძე და ოპერატორი გოჩა კვაჭაძე მუშაობდნენ დღეს ამ თემაზე და გვინდა ვნახოთ ბათუმში რა მდგომარეობაა. კონკრეტულად გვაქვს ერთი, რა ვიცი, ლოკაცია, ანუ ათომის ნაგავსაყრელი, სადაც არის კატასტროფული მდგომარეობა ამ მიმართულებით. ვნახოთ ეს რეპორტაჟი, საინტერესო იქნება, ვფიქრობ. გადამუშავება ხდება თუ ასუფთავებენ? ასუფთავებენ, გადამუშავება ხდება.
ნაგავსაყრელზე მიწა იყო ძალიან რბილი და რატო არის ესე? ნაგავია დაყრილია მიწა, ფერს ნაგავია. ანუ მიწაში ქვევით პარკებია? პარკია და ნაგავია და მე ზევიდან მიწა საყრია. ეს ბათუმის ნაგავსაყრელია, სადაც ყოველგვარი დახარისხების გარეშე ყრიან ნაგავს და განსაკუთრებით პრობლემატურია პოლიეთილენის პარკები, რომელთა გახსნას ძალიან დიდ დროს მოითხოვს და ისინი ქარის მეშვეობით ისე უბრუნდებიან ქალაქს. როგორ ფიქრობთ, აიგზავნოს თუ არა პოლიეთილენის პარკები? კი. რატომ? იმიტომ რომ როგორც იცი, ის გადამუშავებას ბევრი დრო ჭირდება და საზიანოა გარემოსთვის. ეკოლოგიის დაცვის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, უნდა იკრძალოს. აიკრძალოს, უკეთესი იქნება ქაღალდის პარკები. რა თქმა უნდა. რატომ? აბინძურებს გარემოს. ჩემი აზრით უნდა იკრძალოს. გარემოს აბინძურებს. და დიდი ხანი არ იშლება მიწაში. აიკრძალოს და ნამდვილად. რატომ? თანაგვენება ხდება. პოლიეთილენის პარკების აკრძალვა კი კარგი იქნება. უფრო რომ შეიცვალოს ჩაანაცვლოს ქაღალდის შემცველი პარკებით, უკეთესი იქნება. და შეიცვალოს ნელ-ნელა. უცებ აკრძალვა ალბათ ვერ იქნება მთლად მიზანშეწონილი, იმიტომ რომ ვიცით 1000 მეწარმეა ვიღაცა, ვინც ამას უშვებს და სასურველი იქნება თუ ტექნოლოგია შეიცვლება, ან ისეთი პოლიეთილენი გამოიგონონ, რომელიც ბუნებაში შეითვისება. რატომ უნდა იგზავნოს, თუ იცით? მგონია, იმიტომ რომ ძალიან ჯერ ერთი, იმიტომ რომ არ ქრება არასდროს, ანუ არ გადაიქცევენ შამპალად, აქედან გამომდინარე ძალიან რთულია დამუშავება ამ პარკების და შემდეგ ნაგვად ქცევა, ესე ვთქვათ, და ანაგვიანებს რა ზოგადად ყოველთვის გარემოს. ჩემი აზრით, ჯანმრთელობისთვის მავნებელია ესენი. საინტერესო ვიდეო იყო ნამდვილად. ძალიან სასიხარულოა, რომ იმ ადამიანების უმრავლესობა, ვინც ჩაწერა გიორგიმ, საკმაოდ კარგად ფლობს ინფორმაციას პოლიეთილენის პარკის შესახებ, რომელიც მისასალმებელია. საზოგადოება ერთსულოვანია და საინტერესოა, ევროკავშირს აქვს, ვთქვათ, გაწერილი გეგმა შორსმემავალი იმასთან დაკავშირებით, რომ საერთოდ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის აკრძალვა. ჩვენთან რა ხელშემშლელი ფაქტორი შეიძლება იყოს, რომ საერთოდ აკრძალოთ? ნახეთ, რომ საზოგადოება ერთსულოვანი, თქვენ ახსენეთ, რომ კომპანიებიც მოდიან აი ამ მოლაპარაკებაზე. ეს არის ძალიან კომპლექსური საკითხი. ჯერ რომ დავიწყოთ იმით, რომ ევროკავშირის და არა მარტო ევროკავშირის ქვეყნებს აქვთ უკვე დაწესებული შეზღუდვები ამ მიმართულებით, არამედ როცა სტატისტიკას ვეცნობოდი, აფრიკის 16 ქვეყანა უკვე ჩვენზე გაცილებით წინა ამას შეზღუდვებში, იმიტომ რომ მსოფლიოს მასშტაბით ქვეყნების სახელმწიფოები ადამიანები აცნობიერებენ თანდათანობით რამდენად მავნია. მაგალითად, იგივე გადამფრენი ფრინველების სტატისტიკა იყო ერთ-ერთ ვიდეოში მოყვანილი, 94% გადამფრენი ფრინველებისა კუჭი აღმოჩენილი აქვს პლასტიკის ნაწილები. ეს ნიშნავს, რომ ეს ფაქტობრივად მთელი სახეობები არის გადაშენების პირას. იგივე ეხება ოკეანებში ოკეანების ბინადრებს, თევზებს, სხვადასხვა სახის თევზებს და ასე შემდეგ. თქვენ ასევე მაგალითი მოიყვანეთ დასაწყისში იმ ქვეყნების საფრანგეთი ახსენეთ, მე მგონი და იტალია, რომლებმაც ამოიღეს პლასტიკის პარკები. იტალიამ თავისნებით ამოიღეს. საფრანგეთმა 2017 წლის ზუსტად აი ამ პირველი იანვრიდან მთლიანად აკრძალა პლასტიკის პარკები და მთლიანად გადავიდა ბიოდეგრადირებას დიახ პარკებზე. ძალიან კარგი მაგალითია კიდე რამდენიმე, რომელიც მინდა მოგიყვანოთ, იმიტომ რომ ჩვენი ამ მთავრობის დადგენილების პროექტით ასევე ვფიქრობთ დავაწესოთ სავალდებულო ფასი თითოეულ პარკზე. და რითი არის ეს განპირობებული? იმით, რომ საზოგადოების განსაკუთრებით განვითარებული ქვეყნების უახლესი წარსული გვიჩვენებს, რომ ამან ძალიან კარგად იმოქმედა პლასტიკის პარკების გამოყენების შეზღუდვაზე. ადამიანები ელემენტარულად მიიჩნევენ იმას, რომ ან აღარ იყიდონ, ან იყიდონ ნაკლები პარკი, ან მრავალჯერადი, რაც ყველაზე საუკეთესო გამოსავალია, მრავალჯერადი პარკების გამოყენებაზე გადავინեն. მაგალითად, უელსი რო ავიღოთ, ეხლა რატო ვიღებ კონკრეტულად თქვა დიდი ბრიტანეთიდან ერთ ნაწილს, ხომ? იმიტომ რომ კარგი მაგალითი აქვს 2011 წელს დააწესეს სულ რაღაც 5 ცენტი თითო პარკზე და ამან ეგრევე 71%-ით შეამცირა პლასტიკის პარკების გამოყენება. შეიძლება სხვა მაგალითიც მოვიყვანო, მაგალითად
რომელი ქვეყანა შეიძლება რომ ირლანდია საუკეთესო მაგალითია 2002 წელს და ჯერ კიდევ 2002 წელს შემოიღო ფასიანი პლასტიკის პარკები ირლანდიამ დაიწყო 15 ევროცენტიდან და ეხლა უკვე 77 ცენტი იღებს თითო პლასტიკის პარკი და ამან უკვე ისე შეამცირა რომ 350 იყო მე მგონი თითო ადამიანზე წელიწადში პარკების გამოყენებული პარკების რაოდენობა და ჩამოვიდნენ 14 პარკზე. აი გამოყენებული პარკების რაოდენობით თითო ადამიანზე საუკეთესო მაჩვენებელი ევროპაში აქვს დანიას და შვედეთს. დანიამ ჯერ კიდევ 1993 წლიდან დააწესა გადასახადი პარკებზე, ოღონდ ჯერ დაუწესა წარმოებლებს და თითო კილოზე იყო ეს გადასახადი მწარმოებლებისთვის. შემდეგ უკვე დააწესა გადასახადი ასევე თითოეულ პარკზე მომხმარებლისათვის და ამან იმდენად შეამცირა მათი გამოყენება, რომ დღეს დანიაში და ფინეთში თითო ადამიანი წარმოიდგინეთ უბრალოდ თითო ადამიანი წელიწადის განმავლობაში სულ 4 პლასტიკის პარკს გამოიყენებს. თქვენ ზანდებით ბუნების განვითარების დაცვისა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე, ალბათ გექნებათ რაიმე სტრატეგია და გათვლა სამომავლოდ. ეხლა ვახსენეთ ძალიან ბევრი ისეთი განვითარებული ქვეყანა, რომელიც ამაზე არის უკვე. თუმცა თქვენ ახსენეთ აკრძალვები და ძალიან საინტერესოა ფინეთის მაგალითად არ არის აკრძალული, თუმცა მიუხედავად ამისა მოსახლეობა ძალიან ნაკლებად მოიხმარს პოლიეთილენის პარკებს, იმიტომ რომ შეგნება აქვს ეგეთი აი ეს არის. და გავაგზავნოთ კითხვას, ანუ როდესაც ვფიქრობთ, როდის შეიძლება საქართველოს შეუერთდეს ამ განვითარებულ ქვეყნებს, რომელიც უკვე ამ პრობლემატიკის წინაშე არ დგანან. არსებობს სპეციალური ევროდირექტივა 720 ნომრით, რომელიც მიღებული იქნა 2015 წლის აპრილში და რომელიც ავალ ევროკავშირის ევროპარლამენტისა და ევროსაბჭოს მიერ დამტკიცებული, რომელიც ავალებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებს შემცირებისკენ მიმართულ ღონისძიებებს და ასევე ეს დირექტივა სხვათა შორის საქართველოში გავრცელებული ესეთი აზრი რომ ზოგიერთი მწარმოებელი აწარმოებს ზოგიერთი სავაჭრო ქსელი იყენებს ეგრეთ წოდებულ ბიოდეგრადირებად პარკებს, მაგრამ ეს არის ფაქტობრივად ოქსოდეგრადირებადი პარკები, რომელსაც ერევა სპეციალური ნივთიერება და ეს ნივთიერება იხმარება ამ პარკებს არა მთლიანად დაშლაში, არამედ მიკროფრაგმენტებად დაშლაში, რაც შეიძლება კიდევ უფრო საზიანო იყოს გარემოსათვის, იმიტომ რომ ის კიდევ უფრო ადვილად მოხდება როგორც ცხოველის ორგანიზმში, ასევე გაცილებით უფრო მეტ ზიანს მიაყენებს ნიადაგს თუ გარემოს. ამიტომ სწორედ ეს დირექტივა, რომელიც მე ვახსენე, სპეციალურად ხაზს უსვამს, რომ ეს ოქსოდეგრადირებადი პარკების შესაძლო მავნეზე მოქმედება უნდა იყოს ძალიან ყურადღებით შესწავლილი წევრი ქვეყნების მიმართ. ნუ ხა რაც შეეხება უკვე ჩვენი კანონმდებლობის ჰარმონიზაციას ევროკავშირის დირექტივებთან და შესაბამის კანონმდებლობასთან, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით უკვე 2 წელია ძალიან და უფრო ადრეც ძალიან დიდი ფართომასშტაბიანი მუშაობა დაწყებული და უნდა გავაგრძელოთ თუ კი გვინდა რომ მიუახლოვდეთ ევროკავშირის სტანდარტებს, თუ კი გვინდა ეს ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებები დროზე და სწორად შევასრულოთ, ამიტომ რა თქმა უნდა საუკეთესო პრაქტიკა ის რაც ჩვენ აქ ყველა მოუყევით, არის ის რაც უნდა გადმოვიღოთ. გვაქვს საშუალება თქვენს დაგისვათ კითხვები, ან წეგრან ხსენეთ გადამფრენი ფრინველები. ზოგადად მაინტერესებს აჭარის რეგიონში, ამათ არის რა მაჩვენებელია, როგორი ვითარება აჭარის რეგიონში ზოგადად გარემოს დაცვასთან მიმართებაში. ძალიან ფართო კითხვაა, ხო თუ დავიწყებთ თუ გადამფრენი ფრინველებით დავიწყებთ ერთ-ერთი ხაბია. კი ბატონო, ნამდვილად ერთ-ერთი ხაბია გადამფრენი ფრინველებისათვის, რომელიც აი მთელი ციმბირიდან, რუსეთიდან, აი მთელი დიდი ტერიტორიიდან მოფრინავენ, ფაქტობრივად ძაბრის ფორმა აქვს, საქართველოზე გავლით მიფრინავენ უკვე თბილ ქვეყნებში. ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გადამფრენი ფრინველების დაცვა. მათზე ნადირობის სწორი რეგულირების დაცვა, შეზღუდვების გათვალისწინება, რაც მათზე ნადირობასთან დაკავშირებით არსებობს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არ ვიცი იცი თუ არა, bird watching-ი არის ძალიან განვითარებული მიმართულება, ხო, ძალიან პოპულარული და უფრო და უფრო მეტ პოპულარობას იკრებს. ამიტომ bird watcher-ებისათვის მთელი მსოფლიოს მასშტაბით საქართველო არის ძალიან საინტერესო მიმართულება, ძალიან საინტერესო ადგილი, მთელი მსოფლიოს მასშტაბით ჩამოდიან აქ, მე ვიცი პირადად ვიცნობ რამდენიმეს, რომელიც შუა აზიიდან, ევროპიდან ჩამოდიან იმისათვის უბრალოდ რომ მხოლოდ ჩიტებს დააკვირდნენ. განსაკუთრებული მნიშვნელობა რაც შეიძლება ახლა ბათუმთან დაკავშირებით რო ვილაპარაკოთ, ბათუმი ამ ბოლო დროს ბოლო წლებში ძალიან გალამაზდა მართალია, მაგრამ ამასთანავე ძალიან ბევრი მაღალსართულიანი შენობა აშენდა, რომელსაც აქვს სპეციფიური განათება, ამიტომ აი ამასთან დაკავშირებით ძალიან ფრთხილად უნდა მოვიქცეთ. ამაზე სხვა კონტექსტშიც უნდა ვისაუბროთ რამდენიმე წუთში, მანამდე ჩვენს მიერ უკან ახსენები სოციალური კამპანია სახელწოდებით ეს მარტივია, საკმაოდ მრავალისმომცველი და კიდევ ერთი საინტერესო ექსპერიმენტი და ვიდეო როლი მოვიპოვეთ ინტერნეტის სივრცეში და გვინდა აქვე შემოგთავაზოთ. როგორ იქცევით თუ კი ხედავთ რომ გამლელს თავისი კუთვნილი ნივთი ქუჩაში დარჩა?
დაგივარდეთ. გამარჯობა, მგონი დაგივარდათ. არა, როგორ არ არის დავინახე რომ დაგივარდათ. არა? მე მგონი ეს თქვენია. ეს მარტივია, იზრუნე გარემოზე. პოლიეთილენის გამოყენებასთან მოხმარებას კატასტროფული შედეგი მოაქვს, ზოგადად ფაუნისთვის, კონკრეტულად ზღვებისა და ოკეანეების შემთხვევაში კი დინების შედეგად ერთად იხდის თავს პოლიეთილენი და უზარმაზარ ნაგვის ლაქებად გვევლინება ზღვის ზედაპირზე, ოკეანეებში რამდენიმე 1000 კვადრატული კილომეტრიც კი უკავია ასეთ ნაგავს. შავი ზღვის სანაპიროც მდიდარია ამ ტიპის ნარჩენებით, დღეს შავი ზღვის ზემოქმედების და სხვა ფაქტორებზეც უნდა ვიმშელოთ, ვიდრე კიდევ ერთი სტუმარი შემოგვიერთება, გვინდა შემოგთავაზოთ ამონარიდი გადაცემიდან. გადაცემა, რომელიც მომზადებულია პროექტის საქართველოს მედიის ხელშეწყობა საქართველოში მიმდინარე რეფორმების დღის წესრიგის კომუნიკაციაში და ასევე გაზეთ ბათუმეულების ერთობლივი პროექტია. მოდით ნახოთ ამონარიდი მოკლე და შემდეგ ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს ასევე ამ თემაზე. ეს საყოველთაოდო ნარჩენებითა და ჩამდინარე წყლებით დაბინძურებული მდინარე ბარცხანაა. შავ ზღვაში ასეთი წყლები შავი ზღვისპირა 6 ქვეყნის გარდა ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის 16 ქვეყნიდან ჩაედინება. გარდა ამისა, შავი ზღვა ღია ოკეანისგან 3 ვიწრო სრუტით არის იზოლირებული, რის გამოც იგი ერთ-ერთ ყველაზე დაუცველ ზღვად მიიჩნევა მსოფლიოში. აქ ძალიან მნიშვნელოვანია გარე დამაბინძურებლები, განსაკუთრებით აი რეგიონიდან. მაინც ჯერჯერობით უშვებს მოსახლეობა იმას, რომ დიდი რაოდენობით ნაგავი იყრება მდინარეებში. ეს არის სხვადასხვა საოჯახო ნარჩენების, ხეთხის დამუშავების ნარჩენების, მდინარეებს რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ნარჩენები ნაგავი მოაქვს ზღვაში. არ შემიძლია რა აღნიშნო ასევე ბათუმის ნაგავსაღრელი. ეს არის უდიდესი პრობლემა. რა თქმა უნდა, უშუალოდ იქედან ნაგავი არ ჩადის ზღვაში, მაგრამ აი ფილტრაციის გაფილტრის შედეგად, რა თქმა უნდა, წვიმის წყლებთან და სხვა ასე ვთქვათ ნალექებთან ერთად ჩადის დიდი რაოდენობით დამაბინძურებელი ნივთიერებები, რომლებიც უარყოფითად მოქმედებს შავ ზღვაზე. ჩამდინარე წყლების გამწვენდი ნაგებობა ბათუმში 2012 წლიდან მუშაობს. იგი ადლიაში, პლაჟთან ახლოს მდებარეობს. აქ საკანალიზაციო წყალს ბიოლოგიური და ქიმიური წმენდა უტარდება, რის შემდეგაც გაწმენდილი წყალი შავ ზღვაში 1 კილომეტრის დაშორებით 40 მეტრ სიღრმეში ჩაედინება. გამწვენდ ნაგებობაზე ქალაქის სხვადასხვა უბნების მიერთება ჯერ კიდევ მიმდინარე პროცესია. გამწვენდ ნაგებობაზე დაერთებული არის ქალაქ ბათუმის 2 სატუმბის სადგური, სადაც 24 საათის განმავლობაში ხდება ქალაქ ბათუმიდან თვითდინებით კანალიზაციის წყლის შედინება და იტუმბება ჩვენთან და აგრეთვე ახალი სოფელი სარფი გონიო კვარიათის ტერიტორიაზე განლაგებული 7 სატუმბის სადგურიდან, საიდანაც შემოედინება აგრეთვე ჩვენთან წყალი და იწმინდება და ისე ჩაედინება შავ ზღვაში. ამავდროულად ქალაქში ჯერ კიდევ რჩება 2 დიდი უბანი, ეგრეთ წოდებული ბენზესა და ბარცხანის სახით, საიდანაც საკანალიზაციო წყლები მდინარეებისა თუ სანიაღვრე არხების საშუალებით პირდაპირ ზღვაში ჯერ კიდევ გაუფილტრავად ჩაედინება. მიღება ჩაბარების პროცესი მიმდინარეობს ბარცხანის ტერიტორიაზე აღნიშნული პროექტისა, რომელიც შემდგომი ეტაპი არის უკვე დაერთებების წარმოება. ასევე პროექტი მიმდინარეობს ბენზეს ტერიტორიაზე, სადაც ასევე ორივე ქსელი, როგორც წყალარინების, ასევე საკანალიზაციო ქსელის რეაბილიტაცია არის გათვალისწინებული. ქალაქზე ახლად შემოერთებულ ტერიტორიებზე, სადაც საკანალიზაციო სისტემა საერთოდ არ არსებობს, მოსახლეობა ძირითადად სეპტიკებს, იგივე საკანალიზაციო ჭებს იყენებს, საიდანაც ფეკალური მასები ნიადაგში გაიწოვება, ან პირდაპირ გზით ხდება მდინარეში. ბათუმის მერიაში გვითხრეს, რომ შემოერთებულ ტერიტორიებზე საკანალიზაციო სისტემის გასაყვანად საჭირო კვლევები უკვე მიმდინარეობს. რომელშიც ერთიანი ქსელი დღეს მდგომარეობით არ არის. ეს არის მაგალითად ხელვათ და ვახელვაჩაურის ხაბრის მიმდებარე ტერიტორიები, სადაც უკვე კვლევები, ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა bis დასაბუთება უკვე წარმოდგენილი აქვს მეოთხე ფაზის საკონსულტაციო კომპანიას, რომლის გადახედვა მიმდინარეობს და საჭირო არის დამოწმება. რა დრო დასჭირდება ქალაქ შემოერთებულ ტერიტორიებზე საკანალიზაციო სისტემების გაყვანას, ჯერ უცნობია. რაც შეეხება უკვე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებს, ეს პროცესი 2019 წლამდე გაგრძელდება. რაც იმას ნიშნავს, რომ ბათუმის ზოგიერთი უბნის კანალიზაცია ამ ვადამდე ზღვას ისევ გაწმენდის გარეშე შეუერთდება.
ძალიან საინტერესო სტუმარი შემოგვიერთდა ბატონი ჭიჭიკო ჯანიძე, გეოგრაფიის დოქტორი. ბატონ ჭიჭიკო, მოგესალმებით. ვიდრე გავაგრძელებთ იმ თემაზე საუბარს, რაც არის თქვენი ვიზიტის მთავარი მიზეზი დღეს ბათუმში, გვინდა ეს სიტუაცია შეგაფასებინოთ ზოგადად ნარჩენებთან, სხვაში ჩამდინარე წყლებთან, აი პოლიეთილენებთან დაკავშირებით. ცოტა რის თქმაც მინდა ცოტა ამ ნარჩენებთან საერთოდ მე მინდა მოგილოცოთ თქვენ ხვალ არის დედების დღე არის და ყველა ქართველ დედას. აი ყველა ჩვენთაგან მიცით დედის თასი. ყველა ვეცდებით ჩვენს მილოცვას და ჯანმრთელობას. ეხლა რაც შეეხება ამ პრობლემას. ეს არის ძალიან რთული არა მარტო აჭარისათვის გადასაწყვეტი, არამედ მთელი სისტემაა შავი ზღვის აქ ჩართული. აი რუკაზე წარმოიდგინეთ შავი ზღვის კონტური და ერთი ფაქტი, რომ დედამიწა რომ ბრუნავს თავის ღერძის გარშემო დასავლეთთან აღმოსავლეთისაკენ, არის ესეთი კორიოლისის კანონი, ის ინერციის ძალით ზომიერ და სუბტროპიკულ განედებში ჰაერის მასების მოძრაობას ითრევს. ამიტომ გამუდმებით არის დასავლეთური ჰაერის მასების მოძრაობა აღმოსავლეთის მიმართულებით. აი ამაში ექცევა საქართველოს და შავი ზღვის ზოლი და ახლა არის თავარი, რომ დასავლეთური ტალღები, აი თურქეთის ნაპირი წარმოიდგინეთ, მართობულად კი არ ეჯახება ნაპირს, არამედ ირიბი კუთხი და აიძულებს წყლის მასას 3-4 მეტრის სიღრმემდე იმოძრავოს ბოსფორიდან, თურქეთიდან ჩვენსკენ და მარტო ჩვენთან კი არა, რაც იქ დაბინძურება ხდება, ის დაბინძურებული წყალი ნეფსით უნებლად შემოდის ჩვენთან. ეს არის გარე ფაქტორი ჩვენი წყლების დაბინძურების და ის დამოკიდებულია თუ რამდენად დაბინძურებას განიცდის თურქეთის ტერიტორიაზე ის წყლები. ანუ არა მარტო საქართველოს მასშტაბით. რასაკვირველია. ეხლა უბრალოდ გეტყვით, აი ბათუმში არა, აი ბათუმის ნავსადგური რო კენტში რო ჩარგოთ, ერთი წლის შემდეგ ის ქობულეთში იქნება, აი ეს ამ ენერგიით მიდის ეს დადგენილი ფაქტია და ამას თვითონ ზღვის ნაპირების პლაჟების განვითარებაში უდიდესი მნიშვნელობა ეჭვია. ეხლა რაც შეეხება აი აქ ლაპარაკია მე ბათუმში ადრე ძალიან ხშირად მან ეხლა თქვა წელიწადში ერთხელ ჩამოვედი და ყოველთვის მაგ დააცდილი. აი თქვენ როდესაც ჩამობრძანდებით ბათუმელები შეჩეული არიან, როდესაც შემოდიხარ ბათუმში ეცემა განსაკუთრებული სული ნავსადგურიდან. აი ეს ან თევზის მოხარშული თუ რაღა, ეს არის ნავთობის სუნდა, მოდით სიმართლე ვთქვათ, არის აი მახინჯი კანონი. როდესაც უცხოური გემი შემოდის და ის იმაში ნედლი ნავთობის მარცხა ტრიუმფებში ესხა, ვალდებულია ტრიუმფები გარეცხოს აუცილებლად. ეჯდება ძვირი და გემის კაპიტანს ურჩევნია დააჯარიმონ და ის წყალში გაუშვას. ეს არის ძველი მეთოდი, განეგეთ? აი ხა წარმოვიდგინეთ გემი, რომელიც ნავთობს ეზიდება. ნავთობი ხომ ასხია, იმუზა ტრიუმფები ქვია ამას. დაიცალა. კედლებზე ხო და ის უნდა გაირეცხოს აბსოლუტურად და სად უნდა წაიღო. ეს არა მარტო დღევანდელი ეს დიდი პრობლემაა, ვიდრე ჩვენ ხავთ. ეს ძალიან დიდი პრობლემაა და სადაც ნავსადგურში ჩვენ არ უკვე რო შედიხარ, ეს სუნი გეცემა, ეს ნავთობი. საკმაოდ საინტერესო საუბრობთ, ბატონ ჭიჭიკოш, საინფორმაციო გამოშვების ანონსი ვნახო და შემდეგ ისე გავაგრძელოთ საუბარი. ლაშა მოგესალმებით. მოგესალმებით ლაშა. ფესო გიგა, მოგესალმებით, მივესალმებით. მოგიწოდეთ, რომ პოლიეთილენის პარკები აღარ გამოიყენა. აუცილებლად ძალიან კარგი ინიციატივაა. თქვენი მხრიდან გაჟღერებული და მე მივესალმებით როგორც ერთ-ერთი მოქალაქე ამ ქვეყნის. ძალიან კარგი. ახლა კი მოკლედ გაგაცნობთ იმ თემებს, რომელზეც საინფორმაციო სამსახურის გუნდი ამ წუთებშიც მუშაობს და უფრო ცლად 9 საათიდან მოგიყვებით. ციანიდის საქმე, საპატრიარქოში მიმდინარე პროცესები და დაპირისპირება სასულიერო პირებს შორის. კიდევ რა თემებზე ისაუბრა ჟურნალისტებთან ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტმა მეუფე დიმიტრიმ დღევანდელ პრესკონფერენციაზე. ჯენი კვანტალიანი მოგიყვებათ სუსტად 9 საათში ის პირდაპირი ჩართვისთვის ემზადება. რა ფაქტორები განაპირობებს ლარის კურსის გამყარებას, ექსპერტებისა და მომხმარებლების პოზიციები და ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი ახალი კურსი თავარში 9 საათზე.
ბათუმში ნაპირს სამაგრის სამუშაოები იწყება, რა თანხა დაიხარჯება პროექტზე და როდის დასრულდება მისი განხორციელება. დეტალებს ამ თემასთან დაკავშირებით თავარში 9 საათზე მოგიყვებით. ეს რა თქმა უნდა ყველაფერი არ არის, დაგველოდეთ ამ და სხვა ამბებით ეთერში 9 საათზე უბრუნდებით. დიდი მადლობა. მანამდე ადევნე #თვალი. ჩვენ საუბრობთ ძალიან საინტერესო თემაზე. რატომ გაიზარდა შავი ზღვის სანაპიროზე შტორმებისა და ვარცოფების რაოდენობა, არის თუ არა ამის მიზეზი კლიმატური ცვლილებები და გლობალური დათბობა ამ კონტექსტში. აჭარის სანაპირო ზონის განვითარების პერსპექტივების თემაზე იმსჯელეს დღეს ბათუმში კონფერენცია გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს, კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის და საქართველოს პარლამენტისა და აჭარის მთავრობის ინიციატივით გაიმართა. კონფერენციაზე აჭარის სანაპირო ზონაში განლაგებული სხვადასხვა დანიშნულების შენობა ნაგებობების და ინფრასტრუქტურული ობიექტების პოტენციალი შეაფასეს და წარმოადგინეს პრეზენტაციები კლიმატის დათბობის და ზღვის დონის აწევის პირობებში სანაპირო ზონის რეკრეაციული რესურსების და მდგრადობის შესახებ. ქალბატონიკა, თქვენთან გადავალთ შემდეგი კითხვით, რა იყო ამ კონფერენციის მიზანი და რა ითქვა, თუ მიიღეთ რაიმე ისეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები ან ზომები ან რა ვიცი მიხვედით ამ კონსენსუსს. ძალიან საინტერესო ინიციატივა იყო ამ შეხვედრის კონფერენციის ჩატარება დღეს, რომელსაც სენმა გაუკეთა ორგანიზება, ძალიან საჭირო, როგორც აღმოჩნდა, განსაკუთრებით დღის განმავლობაში, მსჯელობაში კიდევ უფრო გაისვა ხაზი მის მნიშვნელობას. თუნდაც იმ პროექტის გათვალისწინების, რომლის განხორციელება დღეს დაიწყო, ბათუმის სანაპირო ზოლის გამაგრების პროექტს გულისხმობ. როგორც მოგეხსენებათ 2015 წელს საქართველოს ხელი მოაწერა პარიზის შეთანხმებას, რომლითაც შეუერთდა ფაქტობრივად სათბური გაზების გლობალური შეზღუდვის ღონისძიებებს, აი ეს გლობალურ ღონისძიებას, რომელსაც არა მარტო განვითარებული, არამედ განვითარებადი ქვეყნებით შეუერთდნენ და აიღო ვალდებულება, რომ თავისი ემისიები შეამციროს მომავალ წლებში. ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ასევე მინდა აქვე აღვნიშნო მე დღესაც ვთქვი და აქაც მინდა გავიმეორო, რომ სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ 21 თებერვალს საქართველოს მთავრობის დადგენილებით ფაქტობრივად დამთავრდა შიდა სახელმწიფოებრივი პროცედურები და ჩვენ საქართველოს მიუერთდა პარიზის ხელშეკრულებას, უკვე ფორმალურად გახდა მხარი ამ ხელშეკრულებისა და ასე რომ ეს ვალდებულება უკვე სრულ ზალაშია შესული. ჩვენ 2015 წელს მივიღეთ ეროვნულ დონეზე განსაზღვრული სავარაუდო წვლილის დოკუმენტი, რომელიც კიდევ უფრო დაიხვეწებოდა 2019 წელს უკვე გვექნება საბოლოო ვარიანტი და ამაში აღწერილია ყველა ის ღონისძიება, ჯერ ერთი არსებული მდგომარეობა ემისიების გაფრქვევის ემისიების მხრივ და ასევე ის ღონისძიებები, რომელიც მათ შესამცირებლად იქნება აუცილებელი და რომელსაც ვალდებულებას იღებს სახელმწიფო აუცილებლად შეასრულებს. ასე რომ კლიმატის ცვლილება ძალიან მნიშვნელოვანი რამე, ის უკუქცევადი არ არის, ის უკვე დაწყებულია, მას თავარია რომ მისი შემარბილებელი ღონისძიებები იყოს რეალისტური, მასშტაბური და ასევე ადაპტაციის ღონისძიებები, რომელსაც დიდი ყურადღება დაეთმობა ასევე ყველა იმ გეგმაში, რომელსაც ჩვენი სამინისტრო დადებს. ძალიან საინტერესოა. ბატონ ჯიჯიკო, აი შემარბილებელი ღონისძიებები ახსენა ქალბატონმა ეკამ. საინტერესოა, ჩვენ ხშირად გვსმენია მოსაზრებები, რომ აი ამ მშენებლობები, რაც ბათუმში მიმდინარეობს, შეიძლება იყოს ერთ-ერთი რისკ ფაქტორი ამ ყველაფრისა, გინდ გლობალური დათბობის კონტექსტში რო ვისაუბროთ, სხვაზე ზემოქმედების ფაქტორი რამდენად შეიძლება იყოს ის დიდი და მასშტაბური მშენებლობები, რაც გვაქვს ბათუმში ამჯერად. საერთოდ ქალბატონმა ეკამ ახსენა კლიმატის ცვლილებები. დავიწყოთ იმით, რომ აი გლობალური დათბობის პროცესი არის პირველი მიზეზი იმისა, რომ ზღვის დონე იწევს მაღლა. ტალღური ენერგია აჭარაში და აი თლიანად საქართველოს სანაპირო ზონაში ტალღები, ყველაზე ძლიერი ტალღები. ზღვის ფსკერზე შეხებას 18-20 მეტრიდან იწყებენ. ეს ამას შეეჩვენ ურაოსნო შეპარება და აი ამ სიღრმიდან ზედაპირზე ხახუნით იწევენ ეროზიას ფსკერისას და თუ რამე ნაშალი მასალა არსებობს, აი მის გადაადგილება სანაპირო ხაზის მიმართულებით. ზღვის ტალღების შედეგი, უარყოფითი შედეგი იმ შემთხვევაში არის, თუ ენერგია არ იხარჯება აი ამ კომპონენტებზე, თუ არ არის იმდენი ნაშალი მასალა, რომელიც მოითხოვს მთლიან ენერგიის გახარჯვას ნაპირისაკენ. თუ რჩება
ნაშთი ენერგიის აი ის რეცხავს ზღვის ნაპირს. ეს ერთი ისეთი დასკვნა ამისი, აი ეს არის აუცილებლად გასათვალისწინებელი. მეორე ზღვის ნაპირი თვითონ აი პირდაპირი გაგებით არის ზღვის ტალღების მოქმედების არეალი. ჩვენ ამას აჭარაში ვერ შევნიშნავთ, იმიტომ რომ ზღვის ნაპირი აჭარაში ათვისებულია აბსოლუტურად ადამიანის მიერ. აი ფიჭვნარი არის ბრწყინვალე, ესე იგი მაგალითი. მთელი ფიჭვნარი არის ზღვის ნაპირი, რომელიც წარმოადგენს ზღვის, ესე იგი ტალღების მოქმედების არეალს და ადამიანი იცავს არა ზღვის ნაპირს აი იმ კედლებით, არამედ იმ ნაგებობებს, რომლებიც ამ ზღვის ნაპირზე არიან განლაგებული, რომ ის არ დაანგრიოს. მაგრამ ჭიჭიკო, საინტერესოა ბათუმში ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში საკმაოდ აქტუალური თემაა შტორმი. დაახლოებით ბოლო 3 წლის განმავლობაში საგრძნობლად შეიცვალა ჩვენს რეგიონში კლიმატი, როგორც ვიცით, ბოლო 2 წლის განმავლობაში იანვრის თვეში მოდის დაახლოებით 1 მეტრი თოვლი და პლუს ამას 4 და 5 ბალი შტორმი ზღვის სანაპიროზე ჩვენთან რეგიონში საკმაოდ სისტემატიური სახე მიიღო და უკვე აღარ არის სიახლე და რაღაც ნოუ-ჰაუ. საინტერესოა, რამ გამოიწვია თუ არის ეს არის უთულესი პროცესი. საერთოდ კლიმატის ცვლილებებზე მეცნიერებს აქვთ დადგენილი ძალიან რომ ტემპერატურა მოიმატებს, ეს უდაოა, იქ არის ჩარჩო 1.5-დან 5.5-მდე, შეთანხმდნენ რომ საზოგადოებამ რომ უფრო ირწმუნოს 1.5 გრადუსით მოიმატებს ამ საუკუნის ბოლოსთვის ტემპერატურა. ჯერ აქ მინდა რომ ვთქვა რომ აი ტემპერატურის მატება იწვევს სოფლიო ოკეანის წყლის ბალანსის დარღვევა. სოფლიო ოკეანე იღებს უფრო მეტ წყალს იმ მყინვარების ნობაზე, ვიდრე მისი ზედაპირის აორთქლებიდან ხდება და ამის გამო ხდება ოკეანის დონის აწევა, ეს უკვე ვთქვით. ეხლა ძალიან ძნელია ჯერჯერობით აი ზუსტად პროგნოზის გაკეთება. ერთი ფაქტია, რომ კლიმატის ასეთი ცვლილებების შედეგად მეტეოროლოგიური ელემენტები, ზოგიერთი ელემენტის, ესე იგი სიძლიერისა და გახშირების ფაქტები აღინიშნება. მაგრამ რა კანონზომიერები და სად როგორ ეს ჯერ მეცნიერებს არ აქვს დადგენილი. ერთი ფაქტია, რომ ბათუმის და ფოთის აი ნავსადგურების შექმნიდან ამ ნავსადგურებში გამუდმებით მიმდინარეობდა დაკვირვებები შტორმურ მოვლენებზე, ივსებოდა შესაბამისი ჟურნალები და შეიძლება გაადევნო თვალი ბოლო 100 წლის განმავლობაში როგორი მრუდით, ესე იგი იცვლებოდა აი ის პროცესები, რასაც თქვენ მეკითხეთ. არ მინდა ხელიდან გაუშვა შესაძლებლობა თქვენთან შტორმის და არ გკითხოთ. მომატებული არის უდავოდ, მომატებული არის მხოლოდ მომატებული არის 2-3-4 ბალიანი შტორმების განსაკუთრებით რაოდენობა. თემატურად კითხვა მინდა დაგისვათ, მაინტერესებს ბოლო პერიოდში გახშირდა შავი ზღვის აუზში მიწისძვრების რაოდენობა. რამდენად დაკავშირებულია იმას, რასაც ეხლა თქვენ ახსენებთ ზუსტად მაგას? ეს არის ძალიან ძნელად, ამას თალსახა პასუხი არ გაეცემა. მიწისძვრების აბსოლუტურად სულ სხვა თემაა. ეს დაკავშირებულია ლითოსფეროში მიმდინარე პროცესებთან. გახშირდა კი რამოდენიმე შემთხვევა იყო. კი, ბოლო 10 წლის განმავლობაში სოჩიდან მოყოლებული აი ამ თურქეთის სანაპირო ზოლში გახშირდა ზღვის ფსკერზე, ფსკერის ქვეშ 5-დან 20 კილომეტრის სიღრმემდე, აი კერებია, მიწისძვრის კერები, იქ მიწისძვრების გამოვლენება. მაგრამ აქ ეს ძალიან საინტერესო საკითხია. კავკასია საერთოდ აი ეგეოსის, ეგეი და ამას უძახიან, არის ორი დიდი გეოლოგიური სხეულის, აი აფრიკა, ძველი აი სკოლიდან თუ ვიცი, ესე იგი გონდვანა ქვია და ევრაზია, ორი პლიტა ქვია, ესა ფილაკანი. ეს ფილაკანი ერთმანეთის პირისპირ მოძრაობენ მილიმეტრები წელიწადში და აი ამ შუა ზოლში არის შავი ზღვის ბულდოზერის ეფექტი, ხომ? აი ეს არის კავკასიონი აზევებული, აი ამის გამო და პროცესები მუდამ ესენია. დრო გვაქვს ძალიან ცოტა, თორე ბატონ ჭიჭიკოს მოსმენა ძალიან
ორიაზრე არ არის. ამას დიდი მადლობა თქვენ რომ იყავით ჩვენი სტუმრები, მოგაცდინეთ დამღლელი დღის შემდეგ. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე გრიგალავა იყო ჩვენი სტუმარი, ასევე ჭიჭიკო ჯანიძე, გეოგრაფიის დოქტორი. დიდი მადლობა როგორც თქვენთან. მადლობა რამდენიმე წუთი ბათუმის დრამატული თეატრის მასშტაბური გასტროლი ლიტვასა და პოლონეთში, თეატრის დასი ამ წუთებში პოლონეთში ქალაქ ვროცლავში იმყოფება და წარმოდგენისთვის ემზადება სპექტაკლის რამდენი დემონიც გნებავთ, რომელიც პოლონელმა რეჟისორმა იაცეკ გლობლიმ ბათუმში დადგა. დღეს უკვე რეჟისორის სამშობლოში ელენა მოდევსკას სახელობის თეატრში ნახავენ აი ამ სპექტაკლს. 24 თებერვლიდან 10 მარტის ჩათვლით ქართული დასის სპექტაკლებს ლიტვისა და პოლონეთის 6 ქალაქში წარმოადგენს. 3 მარტს ქალაქ ლეგანეთში მაყურებელმა უკვე ნახა დადგმა სახელწოდებით სინდრომი ანუვის უგალოფის, რომლის რეჟისორი და ბათუმის დრამატული თეატრის სამღერხემზონელი ანდრო ენუქიძეა. ანდრო ენუქიძე გვერდდება სწორედ ეხა სკაიპით პოლონეთიდან. ბატონო ანდრო, მოგესალმებით. რამდენიმე წუთში სპექტაკლი გეწყებათ, მაგრამ შთაბეჭდილებებზე გითხარით. მაინც რამდენად ნაყოფიერი გასტროლები გაქვთ? ყველაფერი იმითკენ მიგვიძგებს, რომ ჩავთვალოთ, რომ გასტროლი იქნება ძალიან საჭირო, ძალიან აუცილებელი. ჩვენთვის, არა მარტო ჩვენთვის, აჭარისთვის, მისი კულტურისთვის და ზოგადად საქართველოსთვის ძალიან დიდი ყურადღება ჩვენი გასტროლების მიმართ ძალიან სერიოზული სპეციალისტები და არა მარტო სპეციალისტები არიან მოწვეულები ამ სპექტაკლებზე. რამდენი დემონიც გნებავს იაცეკ გლობლის მიერ დადგმულ სპექტაკლზე და ჩემს მიერ სინდრომის დაესწრება ძალიან ბევრი ადამიანი, როგორც აქ ლეგნიცაში, ასევე ვროცლავში, ელენაგურაში თუ ალჟირში. მოგახსენებთ, რომ ეს ჩვენი გასტროლი მიმდინარეობს პარტნიორების ხელშეწყობით, ხელშეკრულების ხელშეწყობით, რომელიც აჭარამდა სილეზიის სამხარეო ადმინისტრაციამ ახორციელა. ძალიან ყურადღება ჩვენს მიერ, ძალიან პატივისცემით არიან ქართველი. ძალიან მუდმივი არეში ისეთ რა სპექტაკლებიც წარდგა ბათუმის დასი საინტერესოა პოლონელი მაყურებლის წინაშე. ამ ეტაპზე ჩვენ გავდივარ პირველი სპექტაკლით, დღეს თამაშობთ რამდენი დემონიც გნებავთ დაახლოებით 1 საათამდე და დაიწყება სპექტაკლი, ხოლო ხვალ თამაშობთ სინდრომს. აქამდე მქონდა სპექტაკლები ლიტვაში, სადაც ჩვენ ვითამაშეთ. პანევეჟის თეატრში ჩემს მიერ დადგმული ხანუმა, რომელსაც დაესწრო ბათუმის თეატრის დასი და მეორე დღეს უკვე ვითამაშეთ ჩვენი ბათუმური რამდენი დემონიც გნებავთ. და გადმოსვლას პოლონეთში და აი დღეს უკვე დავაყენეთ შუქი, დავაყენეთ დეკორაცია, ჩავაცვით სპექტაკლს კოსტიუმები, გავაკეთეთ წარწერები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ მაყურებელმა ყველაფერი მოიხილოს, დაინახოს, გაიგოს და ამ ტექნიკური სამუშაოების შედეგად უკვე ვართ მზად, რომ წავდგეთ მაყურებლის სამჯაროს წინ დღეს აკავიდროებთ 5 საათს. ბატონო ანდრო, როგორ შეაფასებთ საბოლოო ჯამში ამ პოლონურ-ქართულ გაცვლა გამოსვლას? მოდი ესე დავარქმე. ეს არის გაცვლა გამოსვლა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გრძელვადიანი პროგრამა გვაქვს, ჩვენ ძალიან გრძელვადიანი მაგრამ ერთწლიანზე რო ვისაუბროთ, რო შევაფასოთ, უკვე ანუ გავიდა თქვენ გააკეთეთ პოლონეთში და იაცეკმა დადგმა ბათუმში, აი როგორ შეფასდა მაყურებლის მხრიდან თეატრალურ წრეებში როგორ შეფასდა ეს ყველაფერი? ლიტვაზე, ჩემო ბატონო, ლიტვაში ყველაფერი იყო ძალიან კარგად. იქამდე რომ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტმა დადო საკუთარ Facebook-ზე რჩევა ლიტვის მაყურებლისთვის, რომ მოდით ნახეთ აუცილებლად ხანუმა და პოლონელი რეჟისორის მიერ ბათუმის თეატრში დადგმული სპექტაკლი. ხოლო რაც შეეხება პოლონეთს, დღეს თამაშობთ ჩემო ბატონო პირველად და მე ვფიქრობ, რომ მოლოდინი ძალიან დიდია და აქაც არ შევარცხლეთ. არც აჭარას, არც ბათუმს, არც ზოგადად საქართველოს. დარწმუნებული ვარ, ყველაფერი კარგად იქნება. გარდა ამისა, ისევე როგორც ლიტვაში, ასევე პოლონეთში ვმუშაობთ იმ პროექტებზე, რომელსაც განვახორციელებთ მომდევნოთ 2017 წელსი და 2018 წელს. ეს იქნება გრანდიოზული მასშტაბის ერთობლივი კოპროდუქციული პროექტები. და გიგასაინტერესოა ამ მიმართულებით. როდის ჩავმზადებით ბათუმში და მაინტერესებს, როდის სრულდება ბათუმის დრამატული თეატრი და როდის გვექნება საშუალება ვიხილოთ ბათუმში უკვე თქვენი სპექტაკლი. ეს სპექტაკლები უკვე არა ახალ სცენაზე, არამედ დიდი სცენაზე, როდის შეგვიძლია ვიხილოთ. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით მოგახსენებთ, რომ საქველმოქმედო ფონდ ქართოსთან
პრაქტიკულად იმ ორგანიზაციასთან ღვთისწყალობით და საკუთარი კეთილინებით აკეთებს ამ უზარმაზარ საქმეს, არსებობს შეთანხმება, რომ ამ წლის ბოლო კვარტალში ჩვენ უკვე შევძლებთ ჩვენი ალმა მატერის, ჩვენი ბათუმის სახელმწიფო დრამატულის სტაციონარულ სცენაზე შებრძანებას. რაც ეხება ჩვენ ჩამოსვლას, 11-ში გამთენიისას უკვე ვიქნებით საქართველოში, 11-ში დილას ალბათ უკვე ვიქნებით ადგილზე, სტაციონარზე. წარმატებულ გასტროლებს გისურვებთ. ბატონო ანდრო, ვიდეო დავასრულეთ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. საგაზაფხულო აი ეს სპექტაკლები ახალ სცენაზე ხო არა გაქვთ უკვე კალენდარი დაახლოებით რომ ბარემ აქვე უთხრათ ჩვენს მაყურებელს? ვფიქრობ რომ იმ პერიოდში, რა პერიოდში ჩვენ ვიყოფებით აქ დანიშნულია სპექტაკლები, ეხლა მიმდინარეობს ჩვენთან ჩვენ ახალ სცენაზე სპექტაკლები, ეს არის ინგლისელი რეჟისორის მიერ დადგმული სპექტაკლი, რომელსაც თამაშობენ ქალბატონი მეგი კოვალაძე და ბატონი ოთარ ქათამაძე და რა თქმა უნდა შემომდევნო რეპერტუარიც უკვე დადგენილია, ნებისმიერ წამში შეგიძლიათ ან საეძე, ან დარეკვა ჩვენ თეატრის სალაროში და აუცილებლად შეგატყობინებთ ძალიან დიდი მადლობა. ბატონო ანდრო ენუქიძე გვერდთვებოდა ვროცლავიდან Skype-ში ბათუმის დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი. მადლობას ვეუბნებით მას კიდევ ერთხელ და წარმატებებს უსურვებთ, რა თქმა უნდა, მომდევნო აი პრემიერაზე. სულ რამდენიმე წუთია დარჩენილი და ხვალ ჩვენი ტელევიზიის საშუალებით კიდევ საკმაოდ პროდუქტიული გადაცემა გამოგვივიდა. გაიგებთ ხვალ როგორ ჩაიარა ამ პრემიერამ საინფორმაციო გამოშვებაში და ჩვენ გადაცემაშიც რა თქმა უნდა. კარგი ჰეშტეგები ქონდათ. მე მგონი საინტერესოა ამოწურავი. კიდევ ერთხელ გეტყვით, ნუ დაყრით ნაგავს, ეს მარტივია, დაისავით გარემო და უთხრათ არა ერთად პოლიეთილენის პაკეტი და გავიხსენოთ ბავშვობა, ბებიების და ბაბუების პროცესი დავდიოდით საკუნდომერო ბაზარში ნაჭრის სრუმკას უძახდა ბებია. ჩანთას. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. გიგას ჯავაძე, ბეს ჩებურდანიძე უძღვებოდით ჰეშტეგს და ხვალ საღამომდე გემშვიდობებით ახალი ჰეშტეგები დაგიბრუნდებით რა თქმა უნდა. ხვალამდე.